რა დღეში ხარ? ვაიმე არ ამიშავს და შენ რა ხარ? რა ვიცი გოგო, რა დავიცი, არ ვიცი რა, ძალიან ისე ვიყავი რა, ათორიაკებული ვიყავი და გინეყარე მოგონი მქონდა. რა ისვა? ვაიმე ძალიან ცხელა ღმერთო ჩემო რა ჩახუთულობა. დალევ რამეს? ვაიმე სოსასოლა მინდა. ვაიმე სოსასოლა არ არის, სპრიტე რო იყოს. აა სპრიტესაც დავლევ კი. დალე. მე მისმენ გოგო, რა ვიდეო გიყიდია გავიგე. ვაიმე ვიდეო ვიყიდე ვერ გადარჩები. ვაიმე მისმინე. ისა რა კასეტები გაქვს მითხრა? ამ ძალიან სერიოზული კასეტები ჩამომივიდა ფირმიდან ჩამომიტანე წიმინა. ვადნაჟდი ვ ამერიკუ. ვაიმე. ძალიან იცი ვინ თამაშობს? ხო, აბა ვინ დინრო. დინრო ვაიმე რო გონი ხალი აქ ძალიან მაგარია ვაიმე ძალიან მიყვარს სერიოზულია ვაიმე ძალიან მიყვარს. მისმინე თმები კარგად მაქვს თმები შემახედე. შეიღებე? შევიღებ აუ ქალი ხარ კიველი რა. ცოტა დასაბარცხნი მაქვს აბა ნახე. ვაიმე დასაბარცხნი გაქვს კი, დასაბარცხნი. საბარცხელი არა ვაიმე საბარცხელი ერთი წუთი რა. ვაიმე ისეთი რაღაცა ხდება ჩემ ჩანთაში რომ ძალიან არეულ ვაიმე არა მაქვს. არა გაქვს საბარცხელი. არც მაგრატელი არა მაქვს. ვაიმე არა უშავს, კაი, კაი, არა უშავს, მისმინე. სად იყავი ეხლა ბაზრობაზე იქნებოდი შენ ვიცი. აუ, ბაზრობაზე ნოუ რა. აბა სად ბუტიკებში ვიყავი. ბუტიკებში იყავი, რა იყიდე? ვაიმე აჩქი ვიყიდე, კივლე არა, კივლე. განახვო? ა მანახვე რა ძალიან. განახვო? მანახვე რა. აჰა, ნახვე. ვაიმე რა კაია. სერიოზულია იმინა. ვაიმე ძალიან კაია, აი ძალიან კაია რა, ძალიან კაია რა. ვაიმე რა კაია. ვაიმე შეხედე რა. მისმინე, იმას ისეთი აქვს ხო ხო ვაიმე არა, ასე და სტეკლოები ნახე, სტეკლოები კაია, სერიოზული ხდება ნახე აბა. ვაიმე კველი ხარ რა. ძალიან კაია რა, აი ძალიან მშვიდობაში რა, ძალიან კაია რა, ძალიან აუ ძალიან ძალიან გამიხარდა რა. ვაიმე სუზე დავიპნიე ფერფლი რა. მისმინე. რა შემოყევ ხე შეს რა ვიცი გოგო, არა ისეთი არაფერი ეხლა რა. ოი არ იცი? ხო, აბა მოყევ გოგო შეგიყავ და არა იქე შეყურმელი რატო? გათიშული მქონდა. ფიჭული გამოვრთე რა, ის გიგი მირეკავს, ის დგენერა. გიგი მაგა, ვაიმე ამერეკა, ამერეკა, წამიყვანა, გითხრა რა, წამიყვანა, მე ბოდიში რა. ხო. აბა მერე. წამიყვანა გოგო და რა გემოა ღმერთო ჩემო. აი ისეთია თურქულია ხო? აბა ხო მერე. რესტორანში ვიყავით. ვაიმე ამჯერა ხო. რესტორანში ვიყავით, კანიაკს ვწრუპავდით. ვაიმე გიგი. აუ მუზიკანტები ყავთ იქ, აუ იმინა ძალიან მაგრობაა რა. შენ და გუკა იყავი? მე და გუკა ვიყავით. აა ხო, მერე. აი მთელი ახალი იმინა არმანის კოსტიუმი აქვს რა მაგას რა, არმანის აი ეს კანიაკის რო ესე ჩამოიწუტა გაგიჟდა იმინა რა. გუკა გაგიჟდებოდა ეხლა ხო უიდოდა, გაგიჟდებოდა ხო მერე. წამოდი მეთქი ჩემთან და რაღაცას მეთქი მოგაშორებ რა. ხო და ავედით რა, ჩემთან ავედით სახლში და ხო. აუ იმინა გამაგრდი რა. ხო, აბა მერე? ჩალეთში არ დამიწყო გუკამ გოგო? გუკამ? გაგიჟდი რა, ხო გეუნე, მინა ავფეთქდი რა. ვაიმე ამჯერა გუკამ ჩალიჩი შენ? გუკამ ჩალიჩი მე. ვაიმე გუკა რა თავხედია არა უშავს. ვაიმე. ვაიმე გუკა ნახე აბა. გუკა. ხო. ვაიმე SMS მომივიდა. ნახე რა, ნახე აბა. გადაურეკავ ხა მე ამას უჩვენებ მესენჯერს. ლო. ლო. ხო მე ვარ, ხო. სადა ვარ და ვეიქში ვარ. ვეიქში. V A K E. ხო, ვაკეში ხარ რა უთხარი რა. ვაკეში ვარ რა. აი გამო მისმინე. ის არის, იცი რა ქვია, იმან რო დაამთავრა ალბომის ჩაწერა. ვინ დაამთავრა? ვალიაშვილმა ეკამ. მართლა? არ გამაგიჟო, ჩაწერა. მამაჩემმა ჩავწერ ძალიან სერიოზული, აი ძალიან სერიოზული გამოვიდა რა. ვაიმე, რა სიგარეტს ეწევი შენ? ვაიმე, ვინგსტონი არ წამოიღე? ვაიმე, მე. ვიქერო იმაგ ბუ. ვიქერო არ ვეწევი ხო, არ ვეწევი რა ხო წამოიღე, არ ვეწევი რა. ხო და რას გეუნებოდი რა, ჩავუწერე ძალიან სერიოზული ალბომი რა და ხო იცი მამა ჩემი ეხლა არ გამოართმეს ფულს მაგას რა და მისულა და წავიდეთო თუ ფულს არ მოთო კაი ხაში ვჭამოთო მაშინ. ეკასთან ხო იცი ისეთი პონტი ხაში თუ გინდა მაგასთან უნდა მიხვიდე რა. კოშკები იცის რა ქალაქში რა. მართალია, მართალია, ძალიან მაგარია. დღეს რა რიცხვია? დღეს არის 15. პარასკევია? არა, პარასკევი, არა. ვაიმე, დღეს შაფათია. დღეს შაფათია? შაფათია. ვაიმე, შაფათი შოუ იწყება.